נורא הרבה זה כי אני מגוש את הראשון. אה, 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 ლოკომოტივი აუტსაიდერი არის ცხრილში, მაგრამ ახალგაზრდა ბიჭები არიან და ბრძოლობენ და ყველა ასეთ თამაშს ისე არ თმობენ უბრძოლულად. აი უბრალოდ შეიძლება იმდენი კლასი არ გააჩნიათ, მაგრამ მე მომწონს რომ ბოლომდე იბრძვიან და რაღაცას მიაღწევენ, როცა იქნება რა. იმიტომ რომ ისეთი ქულა წაართვეს ზესტაფონს, კიდევ შეიძლება ბევრი გაამწარონ ეგრე. მე დღეს ფეხბურთი ვერ ვნახე. ისე რომ კარგია რომ მაყურებელი არ იყო, თორე გული გაუსწრებოდ. ძალიან საშინელება იყო.